პირველ წყვილს წარმოგიდგენთ. პირველი წყვილი, წითელი კუთხე, გიგოლაშვილი გოგიტა. მიესალმოთ, მეგობრებო. ლურჯი კუთხე, რატიანი მიშიკო, თბილისი. რეფერი რინგზე, საერთაშორისო კატეგორიის საჯი სლავა გალიაროვი. ლურჯი კუთხე, რატიანი მიშიკო. გვერდითი მსაჯები, გვერდითი მსაჯები. საერთაშორისო კლასის სპორტის ოსტატი, რესპუბლიკური კატეგორიის საჯი ზურა ბესიაშვილი. მეორე მსაჯი, საერთაშორისო კლასის სპორტის ოსტატი, რესპუბლიკური კატეგორიის საჯი არმენ აზიზიანი. მესამე მსაჯი, საერთაშორისო კლასის საერთაშორისო კატეგორიის საჯი დავით ხარაიძე. მეგობრებო, დღეს მინდა შემოგთავაზოთ კლუბი გვირაბიდან შერეული ბრძოლები იქნება, როგორც პროფესიონალები, ასევე ახალგაზრდა სპორტსმენები გამოვლენ რინგზე. პირველი ბრძოლა, თქვენ ხედავთ, წითელი კუთხე, გიგოლაშვილი გოგიტა, დედოფლისწყაროდან რატიანი მიშიკო, ლურჯი კუთხე. ორივე გამოცდილი სპორტსმენია, საქართველოს ჩემპიონები არიან. სხვადასხვა წონით კატეგორიაში გამოდიოდნენ ადრე. პირველი რაუნდი. ოთხი რაუნდი, ორწუთიანი. საჯების გასაგონებად. ფეხებით კარგად მუშაობს რატიანი. კარგი შეხვედრა გაუკეთა. შეხვედრა ხელით კარგი ჰქონდა რატიანს. ბრუნში დარტყმას ასრულებდა რატიანი. გოგიტა მას ხელებით კარგი დარტყმები მიაღენა. უკომპრომისო ბრძოლა მიდის, ორივე სპორტსმენი კარგად არის მომზადებული. აი, ძლიერი დარტყმა მიაყენა რატიანმა სახეში. რატიანი მიშიკო კარგად მუშაობს, პირველი რაუნდი აქტიურად დაიწყო. ხელითაც კარგი დარტყმა მიაყენა. გიგოლაშვილმა ფეხით ძლიერი დარტყმა მიიღო სახეში. ფეხით დარტყმას ცდილობდა ისევ ტრიალში რატიანი. გიგოლაშვილმა ბლოკინგის დარტყმა ფეხით მიაყენა. დამთავრდა პირველი რაუნდი. მეგობრებო, თქვენ ხედავთ, ბრძოლა მიმდინარეობს უკომპრომისოდ. პირველ რაუნდში უპირატესობა ჩემი აზრით ჰქონდა რატიანი მიშიკოს. რატიანი მიშიკო დახლავთ თბილისელი, ვარჯიშობს ფონიჭალაში, მისი ხელმძღვანელი არის დავით დათუსანი.
ლურჯი კუთხე, ლურჯი კუთხეში გახლავთ რატიანი მიშიკო. ის გახლავთ ახალგაზრდა სპორტსმენი, მაგრამ უკვე თავისი ასაკის მიუხედავად კარგად არის მომზადებული და მრავალ წარმატებას მიაღწია. მეორე მისი ხელმძღვანელი გახლავთ დავით დათუსანი. თქვენ კადრში ხედავთ რატიანი მიშიკოს. მეორე რაუნდი. შემხვედრი დარტყმები მიაღენეს ერთმანეთს ხოსენ. რატიანი კარგად იყენებს ხელის და ფეხის ტექნიკას. აი ძლიერი დარტყმა მიაღენა სახეში. ნოკდაუნშია გოგაშვილი. ლამაზი ტექნიკა აჩვენა რატიანმა. საჯი სლავა გალიაროვი უთვლის. აგრძელებს შეხვედრას. გოგიტა ნოკდაუნში რატიანი აქტიურობს მდგომარეობიდან, სანამ გამოვა ცდილობს დაამთავროს შეხვედრა მისასარგებლოდ. ეხლა ისევ მარცხენა. ფეხით ისევ ძლიერი დარტყმა კორპუსში მიაყენა რატიანმა. შეგახსენებთ, ბრძოლა მიმდინარეობს 4 რაუნდი 2 წუთი. ისევ ძლიერი დარტყმა მიაყენა რატიანმა ხელებით. ტრავმა მიიღო სპორტსმენმა გოგიტამ. ვერაგზელებს. გიგოლაშვილმა მიიღო, როგორც ექიმი ამბობს, თემურდანელია თვალის არეში მცირე ტრავმა და ამიტომ გამარჯვება მიენიჭა რატიანი მიშიკოს. გაიმარჯვა რატიანი მიშიკომ.